Technoparkში USAID-ისა და ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს მხარდაჭერით გამართა ღონისძიება სახელმწიფო შესყიდვები და ქართული ბიზნესი ახალი გამოწვევების სამშენებლო ინდუსტრიისათვის. Ჩვენი პროექტის მიზანია ხელი შეუწყოს კერძო და საჯარო სექტორს შორის დიალოგს და ვიმოდოთ, რომ სწორედ ამ დიალოგის შედეგად მოხდება რეფორმების უფრო ეფექტიანად განხორციელება. Სწორედ ამ მიზანს ემსახურება დღევანდელი ჩვენი შეხვედრა და ვიმედოვნებთ, რომ შესყიდვების სააგენტოსა და კერძო სექტორს შორის შეხვედრა პროდუქტიული და ეფექტიანი იქნება. უკვე მეორე წელია შესყიდვების სააგენტო გამოდის ინიციატივით, რომ შეხვდეს ბიზნესმენებს და მიაწოდოს მათ იმ უახლეს ინფორმაციის შესახებ, რომელიც შესყიდვების სააგენტოს სფეროში და შესყიდვების სფეროში ხდება. ღონისძიებაზე ერთ-ერთმა სპიკერმა სტარტაპერმა გიგი გაჩეჩილაძემ აუდიტორიას კომპანია Construct G-ის მუშაობის პრინციპი გააცნო. ვებგვერდი იურიდიულ პირებს ვაჭრობისა და ფასების კვლევის სისტემებს თავაზობს. კომპანიის შექმნის იდეა ინოვაციების სააგენტოს ბაზაზე გაჩნდა. დღეს მოეწყო საჯარო განხილვა იმ საკითხისა, თუ სახელმწიფო შესყიდვების სააგენტომ და ჩვენმა სტარტაპმა Construct G-მ როგორ უნდა დაიწყოს თანამშრომლობა იმ კუთხით, რომ სახელმწიფო შესყიდვების სააგენტომ გამოიყენონ ჩვენი საბაზრო ფასების კვლევის სისტემა და ამ სისტემაზე დაყრდნობით უკვე გამოაცხადონ თავიანთი სამშენებლო ტენდერები. ღონისძიების მიზანი იყო სახელმწიფო და კერძო სექტორ შორის თანამშრომლობის გაღრმავება.